არაბეთში მეფობდა როსტევანი, სვებედნიერი და დიდებული ხელმწიფე, ბრძენი და ენამჯევრი, თავდაბალი და გულმოწყალე, უხვი და სამართლიანი განგებელი. უთვალავი ლაშქრის პატრონი იყო, თავად ხომ სწორუპოვარი მეომრის სახელი მოეხვეჭა. ვაჟი არ ყავდა მეფეს, ერთადერთი ასული ესვა, უებრო თინათინი. რა გაიზარდა, გაივსო და გაიბადრა. მშვენებით თვით მზეც დაეჩაგრა. ქვეყნის მანათობელი გამხდარიყო, მზის დასთა მოდასე. ჭვრეტელნი ერთობ დაეტყვევებინა. მისი ქება ისევ ბრძენს თუ შეეძლო, 1000 ჯერ 1000 ენას მოღლიდა. სხვა ძე არ ესვა მეფესა, მართოდენ მარტო ასული. სოფრისა მნათი მნათობი, მზისაცა დასთა დასული. მან მისთა ჭვრეთთა წაუღის გული, გონება და სული. ბრძენი ხამს მისად მაქებრად და ენა ბევრად ასული. ერთხელ როსტევანმა თავისი ვეზირები მოიხმო, გვერდით მოისხა და წყნარი, ალერსიანი, ჯაბაასი გაბაასი გაუბა. თქვენი რჩევა მჭირდება, ერთად უნდა მოვისაუბროთო, ბრძანა. ვარდი რომ დაიყვავილებს და დაჭკნება, ტურფა ბაღნარში მაგიერი სხვა იფურჩქნება და ყვავისო. რა ვარდმან მისი ყვავილი გაახმოს და ამჭნაროსა, იგი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროსა. ჩემი დრო წავიდა, შეშჩიულა მათ როსტევანმა. სიბერემ დამრია ხელი, ყოველ ჭირზე უფრო ხნელმა სიბერემ. დღეს თუ ხვალ მოგვდები.